ვაგზავნეთ ფული შოვნა როქავანში და ბიჭო, რა გაწერია ძმა და მე ისა თქვენ ისე იგი ხო აი გადავამოწმე ბაზაში. და დათუნას ქვია ლევანი და თქვენ ბატონო გიო გონ ხო თქვენ ქვია ჯეკო. გიდებიო? ჯეკო? მე ლევანი და ჯეკო. ანუ არ შეიძლება დაძახება. ესე იგი, თქვენ შო ეგ სახელები აღარ დაიძახოთ, აღარ ხართ ეგენი, პირადობები შეგიცვალეთ, პირადობებს სულ სხვა ადამიანები ხართ, სულთა ისტორია გაქვთ. всё. დათუნა. ბიჭო, ანუ კაი, მოკლედ, წავიდეთ ეხლა, შევიჭრი. ოღონდ ბანდური ტანსაცმელები აღარ ჩავიცვალთ რა. არა, ცოტა ბანდა კი გვაქვს შექმნილი, მაგრამ ეხლა არა. აუ, მანქანა, აუ ბიჭო. აუ, მაშინ ტრაილერიც აღარ უნდა ვიყიდოთ, ბიჭო. ტრაილერი ვაფშე აღარ ყავს და всё, დანაცვლება. ტრაილერი მოყვა. აი, დამბო, წეგო შენ უნდა აგეკეთე. 500,000 მაქვს, ბიჭო. ესე ლამბორგინი, ბიჭო. დადის. ვა, აგეს დავით იმათ სახლია და იმათმა ლამბორგინმა ჩაიარა. ჩვენ ბიჭო, წეღან ვაფშე ფულიც კი აღარ მაქვს ვაფშე. ფული წეღან მაგიდაზე დავდე. ანუ ცენტრიც აღარ გვაქვს. ცენტრიც აღარ გვაქვს. 40 მილიონი მქონდა და დავდე მაგიდაზე და გამართი ეს შენ გამართ 500,000 დაგვრჩა. მე 500,000 მაქვს შენ? ნოლი ძმა, ხო თქვი იქ დავდე თქო. აა 500,000 3,000 მაქვს. 500 მოტო. კაი, მოტი ხვები აღარ გვინა. აღარ გვინა. და იქ კიდე წამო ერთხელა რა უშავს, წამოდი. მაგრამ სუფთა ისტორია. აგე იმათი ლამბორგინი ბიჭო. იმათი ლამბორგინი ბიჭო. ზიან. ჯეკო, აა კაი, ხო აღარ ვართ ისევი. ჯეკო. ხო მათ შემოგაიგო. ო ჯეკო, კაი, გამარჯობა უკაცრავ. თქვენ ბანდა ხართ? დიახ, რა ხდება? თქვენთან გვინდა გაწევრიანება. უკაცრავად არ წახვიდეთ, არ წახვიდეთ. აა, როგორც ბოსი მელოდება. კაი, კაი, მოსუთხარით, რომ ჯეკოს და ლევანის ბანდაში უნდა გაწევრიანება. ორო. კაი, ბიჭო, იმათთან მივიდ მაშინ კოჩასთან. კაი, მოდი ამ ცენტრში შევიდეთ, აბა. მანქანა ავიღოთ რა. აღარ არის ჩვენ ცენტრი. ეგ არის დათუნა. ხო, ვიცი. ეგ არის დათუნას და გიოს ცენტრი. ნუ აღარ არსებობენ. ანუ სხვებმა იყიდეს, ნახე ის მანქანა. მაისა, აქედან შეგვიძლია ფული ავიღოთ, ის 15 მილიონი არ ამიღია. აღარ არის. მაისა ბიჭო, ავიღო, გადმოვრიცხო ჩემ ანგარიშში. აღარ არის. $0 აწერია. ანგარიშიც აღარ მაქვს, ძმა. აბა, $0 გვაქვს ორივეს? აუ, ანგარიშები ახლიდან უნდა ავიღოთ, ქეშად მაქვს ფული. წამო დროზე აქედან წამო. ქეშად მაქვს ფული, აი. რამდენი დევს? 500,000, 503,000. ხო, ჩემი დასრული გვაქვს. $500 დაგვჭა, ახლა ეგ უნდა მითხრა? არა, 500,300. თუ რაღაც. $500 დაგვჭა, ახლა არ გაგვიშვი. ვაიმე ბიჭო, იმათ უკაცრავად, გაჩერდით. ბანდაში გაწევრიანება. ორო! აუ ბიჭო, რა თვინდი წაიგო. წამოჩენ, წამოჩენ. კაი, მოკლედ ისა, მანქანა უნდა მყვავდეს ეხლა რამე. აუ ბიჭო, ეხლა სასწრაფოდ ავგუსტის მოვუშველოთ, მერე ნიკლონოსაც უნდა უშველოთ და მერე ჩვენ სახელებს დავიბრუნებთ რა. აუ, სხვესია ძმა, აღარ მიჩვენებს, აი აღარ მიჩვენებს პასპორტზე რომ აქვთ ცენტრი. კაი, მაშინ წამო უთხრათ ვინმეს. აი ხო არის. ხო და უთხრათ მანქანა გვინდაო. 500,000 რა უნდა მოგვიწეს კაი. ჯუპ. რამდენი გადაიხადე ბიჭო, მანქანა იყიდე? ბიჭო, ეს მანქანა იყიდე, რამდენი 200,000-ად იყიდე, ხარ მე 200,000 ეწერა ფასი. ხო. 300,000 დავრჩა. აი, დამელოდე. 300,000 რო დავრჩა არაფერი? ბიჭო, ჯეკო, ეხა კაი, აი 300 ლარი მაქვს და ეგ 300 ლარი ისა, იმაში ვიყიდოთ. დავხარჯოთ იმებში. ბიჭო, გიო, ესე იგი ერთმანეთს დაუძახოთ ლევანი და ჯეკო, გიო აღარ დამიძახა, არ მე დათუნა არ დამიძახო, მე გიოს აღარ დამიძახა, კაი? ჯეკო, კაი ჯეკო. წავედით. მაინც ეხლა ესეც ვიძახოთ, იმიტომ რომ შეიძლება უკვე გვისმენდეთ მაგრამ. აი წავედით. ადი ეხლა მაგათ სახლში რა. ვითომ რაღაც გაჭირვებულები ვართ რა. ვითომ და ბიჭო აიცა. ლევანი დაიცა. აი დასაზვერების მაღაზიაში შევიდეთ. რავი რამე ვქნათ. აუ ხო ძმა ბაძობა წამოწმება. ნუ ცოტა ნიდრო კი მაგრამ არ არის კაი ამას. აუ ეს არის. 300 ლარი გვაქვს, იმედია გვიყოფა. ოპა, ეგ არის. აი აუ ეს ძმა 1 მილიონი ღირს. ვადი არ მინდა. მაშინ რამე ძვირიანი არ ჩაიცვა. არა ძმა, სამი. განდური არ ჩაიცვა ბიჭო რომ არ მიხსნა. არა ვესტები რომ ისეთი ჩავიცვა რამე. აჰა, ძმა, აი ერთი ხუდი ჩავიცვათ. და ესეთი, არა, ეს არ უხდება მაგრამ ესე, ძალიან ციცაბოა. აი იქ მე მოგცემენ ძმა, კაი შარო დასასმელი. ჯერ დაიცეთ ძმა, ხო ჩვენ თქვენ ჩავიცვათ. მაიცა წვერით შევიჭრათ. აი ესე იყოს რა კარში რაც არის რა. ზოგადად დებილური კი არის, მაგრამ ეს შუქალი არ გვაქვს. წამოდი ხა. 252 ლარი. და მე დავჯდები რა აი წვერით შევიჭერე ბიჭო. ჯეკო წავედით ახლა რა. ავიდეთ მაგრამ ამ მაღლა არის ხო რაღაც. აი გავინახე გამყალი სახლი. ლევანი. აუ ტელეფონი მაქვს. აი ეხლა წვერი ხო შევიჭერი და ტელეფონი ვიყიდოთ ე. მაქვს მე. წერა მე მეგონი გაგაცვენ ქონა ავიდე რომ ვიყიდე რა. აუ ბიჭო იმდენი აღარ მაქვს, პაჭკა აღარ მაქვს. ცოტა. ეს სახლი გვჩვენეს. რა? ნახე, ჩემი სახელია წერია, ჩემი ძველი სახელი. არ არის არავინ ტო სახლში, წამხდები სადო. მე მაყიდინეს ბიჭო ეს სახლი. ბატონო გოჩა. ბატონო გოჩა. აი ბიჭო მიდი. შენ გაელაპარაკე. გაელაპარაკე და მე კიდენე მოვალ. მიდი. გამარჯობა. ოჩ მეგობრებო, წავიდა გიო რა სადღაც და გიო რატო ჯეკო და ფასი დავმახსოვე სახლი ჯეკო წავიდა რა. და ეს ო ბიჭო რა, მათმა ხო შეჭამეს და ეს ნიკა ვერ მიყონდეს რა, ეს ვინაა რა გინდა ძმა? ო გიზა მე გამარჯობა. რა გინდა მითხარი ერთი რა, დავაი ღარიბი რო ხარ, ის გამოდიხარ ეს. რა ბატონო, რა ქვიათ? გაჩა ბიჭო. აი მე ლევანი. ჩემი სახელი ყველა მიცის. ჩემი სახელი ყველა მიცის უბანში რა. ისა, შეიძლება რომ თქვენ ბანდაში გავწერიან და მე და ჩემი მეგობარი ჯეკო? ლევანი და ჯეკო ქვია ჩვენ. ჯეკო ვინაა? ჯეკო არის ჩემი ძმაკაცი. კაი, იცოდე ხელფასი იქნება 500 ლარი კვირაში. აუ, კარგით, კარგით. წაუძა მან ჩემ ძმაკაცს. ბიჭო. უკაცრავ. წადი მაშინ და აჰა. წინასწარ მოგცემ უგაყრი. თქვენ თავარ ხო უკვე? კი, და წადი ეხა, მოგცემ. რაღაც აიდუმლობი. კავჩე, ერთხელ ნახე რა, ეგ ტელევიზორში თქვენ მაგარი ფერი დაგიტრიალები. კავჩე ვიღაცა თურმე ვიღაცა ნიკოლოზი მოგიტასებიათ და სად აკავთ ეგ რო იცოდე თუ რამეა. ეგ ნიკოლოზი. ფრეს მეუდები! ჯერ შენ არ ვიცი გენდობი თუ არა. ჯერ შენ არ ვიცი გენდობი თუ არა. რამდენიმე საქმეს რო გააკეთებ. უბრალოდ აი უბრალოდ რამდენი კაცი იყო თქვენს მოტაცებული? ჩვენ? ხო. 315. არა, აი ეხლა ამ აქა, აი ამ წუთში. ეხა ნიკა ყავს მარტო გადაძებული. ხო და Black Squad-ს ახეული აქ რა. მე სკვადში ვიციო, კიდე ვიღაცა ალგუსტინი იყო, გამოაცხადეს ვიღაცა კიდე ორი ბიჭი დაიკარგაო და. ის ალგუსტინი მაგა შაში. ნიკოსთან ერთად არის და ორივეს ყოველ დღე. ნიკოსთან ერთად მარტო წყალს. ნახევარ წყალს ვალევინებთ და მაგრავცებთ. უბრალოდ მითხარით, სად არიან, მივალ და მაგრავცებ. ჯერ ანგედობი ძმაო, ახეთი გამختارიხარ. მაშინ ერთი ივარჯიშე და ერთი კიდე კაი, ბოდიშეთ, ჩემი ძმაკაცი ჯეკო უნდა მოვიდე, შეიძლება? მერე. ხო და ეხა მოგცემ. ჩემი ძმაკაცი ჯეკო უნდა მოვიდეს რა. შეიძლება? გზე რას ამბობდი? არა, ჯეკო თქო, ანუ თქვენთან მუშაობა გვინდა ჩვენ ორ ჩემს ძმაკაცს. რაღაც საეჭო ხარ რა შენ, მაგრამ კაი, პირველი დღე და აჰა ძმაო. შენ მოგცემ 500,000 მოგცემ ეხა და წადით ტანსაცმელი ჩაიცვით. მილიონია რა აქ 500,000 არა. ხო და ძვირიანი ტანსაცმელები ჩაიცვით. დასვის ხო? მოგეცი. დასვის ხო? კარგი. წადით რა, აი მანქანას ვიტალიოს ვეტყვი რა და მანქანასაც ჩამოვა. დიახ, მადლობა ძალიან დიდი რა. 500 მილიონი ღირს ეს, ადრე 2 მილიონი ღირდა, მაგრამ ეხა 500 მილიონი. კარგი. აი წავედი რა და აბა შენ იცი. საქმეში დღეს 500 ლარი. ეგ მილიონი იმიტომ მოგეცი რომ ტანსაცმელი ჩაიცვათ ორი. ეგ ჩემთვის არაფერი არა. კარგი. მაგდრეთ მოგებო, კაროჩე ხა ეს დებილი შევახში რა. და ეხლა მე მგონი რომ მივიდივართ რომ მივაკეთებ ჯეკო. რომ ყუბი გახსნი, ყუბი დრო გავხდება ქალაქი. ჯეკო. სახელი არ გაწერია, მაგრამ რა შურები ბიჭო? ბიჭო, არ ვიცი ბიჭო. ბიჭო, აგვიყვანა და მილიონი მოგცა. ო ის იყიდე თუ რა ტანსაცმელები. ტანსაცმელები იყიდეთ. მილიონი ეგრე არა, ჯერ არ გენდობიო, მაგრამ აი ჯერ შეთაჩა ჯექი. ბიჭო, უფრო რა მანქანა მოსცა? ჩემი ძველი მანქანა ამან მოიპარა. რა? 500 მილიონი. თურმე გადარჩა რა ჩემი მანქანა და უყურე ბიჭო, მომიპარა. ჩაჯექი, მოდი მაგრამ ამით წავიდეთ. ეს ხო 500 მილიონი ღირს ეხა საიდან ყავს? გარემო ნახე გადნაკაწრია რა. ბიჭო, ჩვენი მინი კუპერი. ჩვენი მინი კუპერი. გადამალე ბიჭო, გადამალე ეგ მინი კუპერი. აა, მაიცა იქნება რამე გაჭირვება მოხდეს მართლა. გადამალე პროსტა. ეგ შემალა აი. არა, განათლება გვაქვს, იმიტომ რომ ეს ჩემი მანქანა ბიჭო. ჩემ მანქანას ხელი დაადო ტიპმა. ადრე 2 მილიონი ღირდა ეგ მანქანა და ეხლა კიდე ჩემი ნომრებით. მომენტაში ჩემი ისევ იგივე და ლომია ბიჭო. ეხლა წამოტან. ბიჭო ტიპმა მილიარდები აგვახია და რა იქნება აბა? იმე, აუ მათე ამაგარი მილიარდები ვიყავ და მეგობრებო, კაროჩე, პულის შტონა როგორც კი ჩამოვედი ბლოკავან შეიძლება პრობლემები რა. რა ბიჭო, როგორც კი ჩამოვიდა, მაშინ ხო ცხოვრება მქონდა, მაგრამ ეხლა აი ეს ტიპა გოჩა რაც გადაგვეგე, ვაფშე დაჯგუფებას რა ქვია მეტო. აზრია, მაგრამ წაი. გამოვიცვალო ბიჭო, აი დახმ ტანსაცმელები ჩაისვი რა, აი. აი ბიჭო და ეხლა ტანსაცმელი ჩავიცვალ. აი ბიჭო, ეგეთი ცოტა იცი. აა ბანდაში ვართ უკვე. დაცვა ვარ ჩვენ. მადის წევრი კი არა ვართ რა. აა დაცვა. ბიჭო, დაცვა ვიყოთ რა, თუ რამე არ გავიყვანთ რა. აუ ავაფერტოთ. წავალ ჩვენს გადავინრე გავ ძმა. გრძელი თვა მინდა ისე. იყოს ძმა, ეგრე იყოს. აი ეს. კაი, ტანსაცმელებს მე ჩავიცვი. არა, ეს არა. ეს ჩაიცვი. ბანდაში არ ავყავათ. დაცვა უნდა ვიყო. ძმა. აი. დამოდავ. ბიჭო, მე ზანგი რა. და არა უშვა, არა უშვა. ე მაგ არაფერი არ უქონს. ჩემი ბიჭო შენ რო გნახავს, მე მაგ რამეს არ გეტყვი. შეიძლება ვებს ვნახოთ, ბიჭო, მე ვარ. მე ბიჭო ხო მიხდება, 10 000 მქონდა მაგას. აი ესე მეგობრებო, თქვენ არ გეგიათ, კარგი მიდის რა, საზღვარგარეთ და შეიძლება ხა აქ არ იყოს, მაგრამ აუ მაგრამ ბიჭო აქ არ არის, ტო როგორ უნდა ვაფეთქოთ? შეიძლება არც მიდის საზღვარგარეთ და მე მომესხო. არ ვიცი. ბიჭო, სახლ შევუვარდეთ ეგ გინდა. და მერე აქ არის. ჩვენ